ახალციხის ფსიქო ფიზიკური სარეაბილიტაციო ცენტრი გთავაზობთ. ფიტნეს მომსახურება, აერობიკა, ხერხემლის და სახსრების პათოლოგიების კლასიკური და აღმოსავლური მედიცინით მკურნალობა. გვეწვიეთ ახალციხე, რუსთაველის 49. აგრომაღაზიიდან გამოვიწერეთ და ამბობენ, რომ ეს დაავადება იმ კარტოფილებს შემოყვა. Და შარშან ახალქალაქი ახალციხეში იყო მოდებული და წელს ჩვენთანაც წამოვიდა იმ კარტოფილისგან ნიადაგი დაზიანდა. ადიგენის სოფლებში შესაძლოა მთავარი მარჩენალი პროდუქტის კარტოფილის გარეშე დარჩნენ. მცენარეს დაავადება შეეყარა, ულპება ღერო და ყვავილი. ადგილობრივების ნაწილი ეჭობს, რომ დაავადება ახალ ჯიშებს შემოხვა. მე რაც მოვისმინე და ვნახე, წამალი არაფერს არ შვებო რა. ვისაც მე ველაპარაკე, წამალი ამ დაავადებას არ ყუნავს. ხალხს გამოტანილია კრედიტებით, არიან საცოდავ დღეში და რავის, მთელი სოფლის კარტოფილი ასეა. ერთ სუტკაში მოედო უკვე მთელი ფართობს, იმიტომ რომ აირდ გადადის ჩვეულებრივად რა. დაჟე იმაზეც იყო საუბარი, ყანაში აქ ნაკვეთში როცა სადაც გაივლი და სადაც ეს დაავადებაა, მეორე ნაკვეთში თუ გადადიხარ იგივე ტასაცმლი და იგივე სიტუაციით გადადის ჩვეულებრივად მოყვება. ბოლაჯოში მცხოვრებმა სარიშვილებმა კარტოფილის თესლის შესაძენად სესხი აიღეს. მათი ნაკვეთის ფართობი 2 ჰექტარია. კულტურის ამდრომდე მოსაყვანად გაწეული ხარჯი უკვე ცდება რამდენიმე ათას ლარს. სარიშვილებს დაავადების განსაკუთრებით ეშინიათ. ამბობენ, რომ ნათესი დღითი დღე ავადდება და მკურნალობის დაგვიანების შემთხვევაში მოსავლის გარეშე დარჩებიან. ამიტომ დაავადების დასადგენად სპეციალისტების დროულ დახმარებას ითხოვენ. უნდა გამოიკვლიოს, მოგცონ გლეხს, არ გვინდა ხომ უგაჩუქებენ, გვითხრან, რომ აუცილებლად ეს წამალი ამას უშველის, რომ შემდეგ წავიდე, შესაბამისად ვიყიდო ის წამალი, რომ დარწმუნებული ვიყო იმაში, რომ ის უშველის იმას და შევწამლო იმით. სოფლის მეურნეობის სპეციალისტებს გლეხები შიში გადაჭარბებულად ეჩვენებათ. ამბობენ, რომ ნათესები დაათვალიერეს. კარტოფილის სოკოვანი დაავადება ფიტოპტორა აქვს და დროული შეწამლის შემთხვევაში მცენარე გადარჩება. ჩვენი ინფორმაციით ეს არის ფიტოპტორა დაავადება, სოკოვანი დაავადება. გავეცით შესაბამისი რეკომენდაციები და მოსახლეობამ ძალიან აქტიურად დაიწყო პრევენციული ღონისძიების გატარება დაავადების წინააღმდეგ. სოფლის მეურნეობის სპეციალისტების შეფასებით დაავადება ხშირმაწვიმებმა გამოიწვია. ისინი ამბობენ, რომ ფიტოპტორა ახალი დაავადება არ არის, თუმცა გადამდებია. აგროკონსულტანტები ფერმერებს ნათესების დროულ შეწამლას ურჩევენ.